საქართველოში სათევზე მეურნეობის განვითარების გეგმაზე მუშაობა იწყება მანამ კი სფეროში არსებული კონკრეტული პრობლემების იდენტიფიცირების მიზნით აჭარაში სატბორე სათევზე მეურნეობით დაკავებულ მეწარმეებთან შეხვედრა გაიმართა. სულხან მესხიძე ესწრებოდა განხილვას, დეტალები მის რეპორტაჟში. Regionში სატბორე სათევზე მეურნეობით დაკავებული მეწარმეების პრობლემები, თევზის საკვების მაღალი ტარიფი და გრძელვადიანი სესხების ხელმიუწვდომლობა. აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს, სურსათის უვნებლობის სააგენტოსა და პარლამენტის აგრარული კომიტეტის წარმომადგენლებთან მეწარმეების შეხვედრაზე ეს საკითხები განიხილეს. მოვყავს ტონა 200 კილოგრამი თევზი. ვერ მივახციე კრედიტის გამოტანას, გრძელვადიან და შეღავათიან მეთუმეთზე სტავრობის დადგენილება იყო ამის შესახებ. Та верми вакция майнц, ро динаре мачахилайда შემოიღვანო წყალი. საკვებზე გვაქვს პრობლემები ძალიან, შემოტანა ძვირი ჟდება. Плюс ამასთან ლიფსიტიც უხარისხო გამოდგა. სატბორე სათევზე მეურნეობებში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით მეურნეობის მინისტრი აცხადებს, რომ თევზის საკვების გარდა პრობლემებს სამაცივრე მეურნეობის არარსებობა ქმნის. შეხვედრაზე დასმულ პრობლემებზე სამინისტრო რეაგირებას გეგმავს. ჩვენ გვაქვს მეთევზეობის განვითარებისათვის სხვა პრობლემატური საკითხებიც, იგივე როგორც არის გადამუშევება, სამაცივრე მეურნეობა, გენეტიკასთან დაკავშირებული საკითხები. ყველა ამ საკითხზე დღეს იქნება გულწრფელი საუბარი. რისი მომსწრენიც იქნება თქვენ და საზოგადოება, სწორედ იმისათვის, რომ დაისახოს გზები შემდგომი ღონისძიებების გასახორცებლად. საქართველოს პარლამენტის აგრარული კომიტეტი სათევზე მეურნეობის განვითარების ერთიანი სამოქმედო გეგმის შემუშავებას აპირებს. გიგლა აგულაშვილის თქმით, აღნიშნულ დარგს ქვეყანაში დიდი პოტენციალი აქვს. ჩვენ აგრარული საქმეთა კომიტეტში ვაპირებთ ამ სტრატეგიის განხილვას და შესაბამისი სამოქმედო გეგმის განხილვას. აქვს უზარმაზარი პოტენციალი სათევზე სატბორე მეურნეობის განვითარების, როგორც მტკნარი წყლის, ასევე ზღვის წყლის, მლაშე წყლის რესურსების ამოქმედება შეგვიძლია. სურსათის ეროვნულ სააგენტოში მიიჩნევენ, რომ დღეისათვის ქვეყანაში ყველაზე დიდი პოტენციალი მხოლოდ საკალმახე მეურნეობას აქვს. ჩვენი აზრით, ქართულ კალმახს აქვს პოტენციალი, საკმაოდ დიდი საექსპორტო პოტენციალი. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს მივაწოდებთ მეკალმახეებს და სატყორო მეურნეობებს ინფორმაციას, თუ რა სანიტარულ ჰიგიენური ნორმებია, რა სტანდარტები არსებობს. დღესვე შეხვედრის მონაწილე მეწარმეებმა რეკომენდაციები სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებისგან მიიღეს. კახა სოხაძის თქმით, ევროპული ბაზარი ჰიგიენური ნორმების მაღალ დონეზე დაცვას მოითხოვს და იგი იმედოვნებს, რომ ქართველი მეწარმეები აღნიშნულ სდროულად გაითვალისწინებენ. თესაშენ მეურნეობის წარმომადგენლებს გავაცანით ეს მოთხოვნები, მათ შორის საქართველოს ანუ ეროვნული მოთხოვნები, ასევე იმ პოტენციური ბაზრების, იმ ქვეყნების მოთხოვნები, სადაც შესაძლებელია განთავსდეს მათ წარმოებული პროდუქცია. ამ მოთხოვნების დაკმაყოფილება, რა თქმა უნდა, მოხდება ეტაპობრივად, ვინაიდან ერთ დღეში ეს, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა არ გადაიჭრება, თუმცა ეტაპობრივად სავსები შესაძლებელია და არსებობს სხვა ბევრი ქვეყნის გამოცდილება. შეხვედრა სურსათის ეროვნული სააგენტოს CIB-ს პროექტის ფარგლებში გაიმართა და მიზნად მეწარმეების ინფორმირებას ისახავდა.